საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო. მე და ვინი მოგესალმებით. პარასკევ საღამოს. დიახ, როგორ მომენატრა ასეთი პარასკევები, მეგობრებო, მაგრამ ზაფხულია და ხო იცით ყველა სადღაც გავდივართ, გამოდივართ, მაგრამ აი ყველა ერთად მოვედით დღეს რომ გითხრათ ლოტო 535 ოქროს ბურთის 2019 ტირაჟი სტარტს იღებს საქართველოს ეროვნულ ლოტარიის YouTube არხზე და ვინი და ანანო ვინი დღეს ერთად წაუწვევით ჩვენ ამბავს. ანანო, რა ხდება ჯეკპოტის ამბავზე? ჯეკპოტის თანხა შეადგენს 279,980 ლარს. და ნახე რა კარგად გამოიყურება მეორე კატეგორია. 67,000 ლარზე მეტია მეორე საკუთო კატეგორია. მშვენიერი. შენ იცი ეგ ამბავი ხო? 642 შევამოყე. მალე გავაცნობთ სხვადასხვა გამარჯვებულ ადამიანს, ვინც აი რეკორდი მოხსნათ, ან რეკორდული კატეგორია. სასწაული ამბები გელოდებათ. მაგრამ 840,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი კიდევ წინ გელოდებათ 642-ში და დღეს არის იცით 1 საათში რუსთავი 2-ზე და ლოტო წერტილი ჯიზე არ დაგავიწყეს. წადი ამუშავე ლოტოტრონი. აბა მომენატრა შენ და ერთად გომა და ყოფნა ამ იმაში კაცო YouTube არხზე. აბა მეგობრებო, გუშინ სხვათა შორის ნახე 3 2 1 დავიწყეთ. აბა წარმატებები ყველას. მაგრამ გუშინ ოქროს ბურთი ამოხტა როგორც იქნა ეს ზარმაცი. და 9 ადამიანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტი. მართლა? ძალიან მაგარი კომბინაცია იყო სხვათა შორის. როგორც ჩანს ძალიან ხშირად 7-იანებთან და 4-იანებთან კარგად არიან ჩვენი ლოტოს მოყვარულები. რა კომბინაცია შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტო? აჰა, 7-იანი ახსენე და პირველი ბურთი არის 7. მე მგონი ჩვენს ლოტოტრონს ხელოვნური ინტელექტის რაღაც მიუერთეს ბიჭებმა და 7-იანი პირველი ბურთი მეგობრებო. ეხა მართლა დაიჯერებს ხალხი ხელოვნური ინტელექტი მიუერთესო, მაგრამ თუ ლაპარაკი დაიწყო ლოტოტრონმა არ გაგიკურდეთ. მეორე ბურთი არის 15, 7 და 15. ვინი რა ბურთი უკვე არის მეგობრებო? ოქროს ბურთო, ნახე, მოვიდა ანანო. არა, სხვადასხვა კარგად იბრძვის ბოლო პერიოდში. 6-იანია თუ 9-იანი? არა, 6-იანი. 6-იანი მეგობრებო, მესამე ბურთი, სამი ბურთი უკვე ცნობილია არს. აჰა. შეულოცე და ამოუტრიალე 6-იანი. ვა, რა საინტერესო ამბავია, ა? 9-იანი მეოთხე ბურთი მეგობრებო. 7, 15, 6 და 9. ძალიან ცხელი ბურთი სხვადასხვა. გავანეიტრალეთ დღევანდელი კომბინაცია. ნახე ბოლი აზდის რო. მაშ ასე ბოლო და გადავწყვეტი რიცხვი არის 22 და ახლა კი დროა ვინი მე და შენ კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ დღევანდელი კომბინაცია 2089 ჯერ მეგობრებო. ყურადღებით გადამოწმოთ. დავიწყოთ. 7 15 6 9 22. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2819 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სულ რაღაც 1 საათში გაიმართება ტირაჟი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება ვინი რამდენი? ბას 40,000 ლარზე მეტი ჯეკპოტია. ასე რომ იჩქარეთ და ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g. ესე უცბად ონლაინში ავსეთ ბილეთები და მოასარით და იქნებ დღეს გათამაშდეს, ა? ჩვენ შედეგების ჩვენთან რა ხდება? 980 გამარჯვებული მთლიანად გათამაშდა, რაღა თქმა უნდა, მეხუთე და მეოთხე კატეგორია და მესამეში ყავს 4 მოგებული და მოგება ბილეთზე არის 101 ლარი. ასეთი ამბავი იყო პარასკევს მეგობრებო, კიდევ ერთხელ რუსთავი 2-ზე 6:42 1 საათში გელოდებათ შაბათ კვირას მეგაუძვლები გათამაშებით თქვენთან ერთად. მე იქით კვირას დაგიბრუნდებით, ყველას მინდა მოგება გისურვოთ და წარმატებები. ხვალამდე.